ახოთ. ლაგოდეხის ერთადერთი კულტურის სახლის რემონტის და ამოქმედებისთვის საჭირო თანხებს მე-20 საუკუნის 80-იანი წლებიდან ითვლიან. კონკრეტული რიცხვები რეაბილიტაციისთვის 21 საუკუნეში, კერძოდ კი 6 წლის წინ დადგინდა. დაითვალეს და აღმოჩნდა, რომ შენობის რეაბილიტაცია რეკონსტრუქციისთვის 5 მილიონი ლარია საჭირო. ქალაქობანა მისიც გაარკვია, რომ რამდენიმე წლის წინ, როცა ლაგოდეხის გამგებელი კარლო ჯამბურია იყო, ადგილობრივი ბიუჯეტით მუნიციპალიტეტმა პროექტი შეიძინა და მასში 70.000-მდე ლარიც გადაიხადა. რაზეც გაპრიალებული დარბაზების ფოტოებით აწყობილი რენდერებიც მეტყველებს. ლაგოდეხის გამგებლის ყოფილი მოადგილე გიორგი ბოკერია ადასტურებს, რომ მაშინ ყველაფერი რაც უნდა გაკეთებულიყო, დეტალურად იყო გაწერილი. თუმცა არჩევნების შემდეგ მერიაში ხელმძღვანელობა შეიცვალა და პროექტიც ჰაერში დარჩა. შენობა მიჩნეულია მდგრადად, ხოლო რამოდენიმე კონსტრუქციას უნდა გამაგრება, რაც არ არის კრიტიკული და არ არის ძალიან ესეთი სამუშაოების ჩატარება და პროექტია ნაკიდი, რომელიც მთლიან რეაბილიტაციას ითვალისწინებს, ანუ მთლიანად პროექტია დადებული თავის ოთახების ფუნქციების განაწილებით და დაახლოებით 4.5 მილიონამდე ჩდება ამ თანხის. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ანუ პროექტს როცა ყიდულობ, აპირებ გაკეთებას, რა თქმა უნდა. რატო ვერ გააკეთე? Სამწუხაროდ ეს არის ეგრეთ წოდებული გარდამავალი პროექტების ნაწილი, უფრო იმიტომ რომ ერთ წელიწადში საკმაოდ რთული ამის გაკეთება და ამხელა თანხების მოძიება და სამწუხაროდ რაიონს სრული თანხა არ აქვს, მუნიციპალიტეტს სრული თანხა არ აქვს იმისთვის, რომ ერთ წელიწადში მაგალ თლიანად გამოყოს ეს თანხა და დახარჯოს და შესაბამისად თანხების მოძიების პროცესი ფაქტიურად გარკვეულწილად ქონდა რაღაც შეპირებები, რომ მოხდებოდა თანადაფინანსება ამ პროექტის და გაკეთება, რაც სამწუხაროდ ხელისუფლებაში ცვლილებების გამო, სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ მოხერხდა. ლაგოდეხის მერიც ადასტურებს, რომ კულტურის სახლის რეაბილიტაციის და მდგრადობის პროექტი მერიას ნამდვილად აქვს. რეაბილიტაციისთვის საჭირო თანხები კი არ გააჩნია. დივნიშვილი 2014 წელს შედგენილი პროექტის გადაფასებაზე საუბრობს, რადგან მას შემდეგ ლარიც გაუფასურდა და სამშენებლო ბაზარზე ფასებიც მნიშვნელოვნად შეიცვალა. ის პირობას დებს, რომ პროექტს ბოლომდე მიიყვანს, მაგრამ არ იცის როდის. აბრუტის გახორციელება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩოთაგანისთვის, ლაგოდეხელებისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი კულტურის ტრადიციების მქონია მუნიციპალიტეტი, მაგრამ დღეის მდგომარეობით, ჯერჯერობით ასეთ თანხის მობილიზება შეუძლებელია, რომ ეს გაკეთდეს ადგილობრივი ბიუჯეტიდან, ჯერჯერობით ვერ მოხდა. თუმცა საკითხი არის დამუშავებაში, მუშაობის პროცესში ვართ და ძიების პროცესში ვართ ფინანსების. მთავარია ის, რომ მოძიებული იქნას ის თანხა, რაც საჭიროა, მუშაობს და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ აუცილებლად ამ საქმეს მივიყვანთ ბოლომდე. სავარაუდოდ აი ერთ წელში, ორ წელში, ხუთ წელში ხო არ გაქვთ? აი სავარაუდოდ ახლა მონახავს ვერ გეკვით, მიჭირს ამის თქვა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორე, ფაქტობრივად მთელი ერთ წლის ბიუჯეტი ჭირდება ადგილობრივი ბიუჯეტის ამ პროექტის განხორციელებას. არის მნიშვნელოვანი, არის აუცილებელი ჩვენი მოსახლეობისათვის და კონკრეტულ თარიღებთან დაკავშირებით თავშევიკავ, თუმცა მუშაობთ ტელეგონი და ვფიქრობ, რომ წარმატებას მივაღწევთ ამ მიმართულებით. შენობა თავის დროზეც ბედის ანაბარად დარჩა, რადგან საბჭოთა ხელისუფლებას მისი რემონტი არ დასცალდა. მე-20 საუკუნის ბოლოდან ის წლების მანძილზე იძარცვებოდა და ნადგურდებოდა. შენობის რემონტისთვის ნაყიდი და ადგილზე დასაწყობებული მასალა, მათ შორის მოძრავის ცენისთვის საჭირო დანადგარები კი ხალხმა მოიპარა. სრულიად გაძარცული კულტურის სახლის დღევანდელ მდგომარეობას ადგილობრივები თვითმართველობის უყურადღებობით ხსნიან. ზოგადად არა მარტო კულტურის სახლის მშენებლობები არ არის, ისეთი რამ არ უნდა შეპირდე ხალხს, რასაც არ გააკეთებ. მე ვიცი, რომ იყო რაღაც ბიზნეს გეგმა, სხვათა შორის რაც ძალიან აუცილებელი იყო, შენობის მდგრადობა უნდა შემოწმებულიყო, რადგან აი ამ წლების მანძილზე თუ არ ცდების ჩრდილო-აღმოსავლეთ მხარეზე მთლიანად გადახტილია შენობა, ქარმა გადახადა და რამდენად მდგრადია შენობა, ამის შემოწმება აუცილებელია პირველ რიგში. ვიცი, რომ იყო რაღაც შემოშავებული ბიზნეს გეგმა, უფრო კონკრეტულად არ იყო მითითებული როდის დასრულდებოდა შენობა, ან როდის დაიწყებოდა მისი რეაბილიტაცია. თვითონ შინაარსი აი ამ შენობის და დატვირთვა ის არის, რომ ახინება უდიდესი კულტურული საგანმანათლებლო ცენტრი. აქ არის ისეთი დარბაზები, სადაც შეიძლება ფიტნეს დარბაზებიც მოიწყოს. იმუშაონ სხვადასხვა წრეებმა, დასაქმდნენ ადამიანები, ჩაებას ახალგაზრდობა აი ამ სხვადასხვა ღონისძიებებში, რომელიც მისცემს საშუალებას მათ თვითრეალიზაციის. კულტურის
და ხელოვნების დანიშნულება რა არის გამოავლინოს ადამიანები ბიჭიერი ადამიანები და ასეთები უამრავია ლაგოდეხში ლაგოდეხის სახელმწიფო დრამატული თეატრის დასი თოჯინების თეატრი მუსიკალური სკოლა საგანმანათლებლო და სახელოვნებო წრეები და სხვა ინსტიტუციები ქალაქში ისევ მომთაბარედ რჩებიან სანამ კულტურის სახლის ბედი გაურკვეველი იქნება მათი ადგილი უბრალოდ ლაგოდეხშია